რამდენიმე წუთის წინ საქართველოს პრეზიდენტი სერბეთში ჩავიდა ოფიციალური ვიზიტი. ხვალ იწყება მიხეილ ყაველაშვილი სერბეთის პრეზიდენტსა და პრემიერს უნდა შეხვდეს. დაგეგმილი აუდიენცია ეროვნული კრების თავმჯდომარესთანაც. დღის ეს რიგშია პოლიტიკურ-ეკონომიკური კავშირების გაძლიერების საკითხის განხილვა. თანხმობ დელეგაციაშია საგარეო საქმეთა მინისტრიც. მიხეილ ყაველაშვილი სერბეთის პირველ პირს ერთხელ უკვე შეხვდა ალექსანდრ ვუჩიჩთან შეხვედრა 3 თვის წინ გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში გაიმართა. მაშინ საქართველოს პრეზიდენტი ორმხრივი ურთიერთობის მზარ დინამიკაზე მიუთითებდა. თათია ტაბეშაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში ბელგრადიდან. თათია, უფრო სვლა დრო მოგვაწოდო ინფორმაცია დაგეგმილი ვიზიტის შესახებ. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი ეს წუთია ეწვია ოფიციალური ვიზიტით სერბეთის დედაქალაქ ბელგრადს. ის იმყოფება პირველ ლედისთან და საქართველოს დელეგაციასთან ერთად, რომლის შემადგენლობაშიც არიან საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, საქართველოს პარლამენტის რამდენიმე დეპუტატი და აგრეთვე ელჩი ლევან ბერიძე, რომელიც ერთდროულად დიპლომატიურ მისიას ასრულებს საბერძნეთსა და სერბეთში. შეხვედრები დაიწყება უკვე ხვალიდან და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვიზიტის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს პრეზიდენტის სასახლეში შეხვედრა, სადაც მიხეილ ყაველაშვილს პირადად და უმასპინძლებს სერბი კოლეგა ალექსანდრ ვუჩიჩი. დაახლოებით თბილისის დროით 13 საათზე გაიმართება დახვედრის ოფიციალური ღონისძიება, შემდეგ უკვე გაიმართება შეხვედრები როგორც პირისპირ, ისე გაფართოებულ ფორმატში და უკვე მოგვიანებით სავარაუდოდ შუა დღისას პრეზიდენტები გაავრცელებენ ერთობლივ განცხადებას მედიისთვის. აგრეთვე მიხეილ ყაველაშვილს შეხვდება სერბეთის პრემიერ-მინისტრი. შეხვედრა არის დაგეგმილი ეროვნული კრების თავმჯდომარესთანაც. ჩვენ წინასწარ ვესაუბრეთ უკვე ელჩს, რომელმაც თქვა, რომ აღნიშნული ვიზიტის მიზანია ხელი შეუწყოს როგორც ქვეყნებს შორის, ასევე ხალხთა შორის ურთიერთობების გაღრმავებას. ხვალ დაიწყება საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ ყაველაშვილის ოფიციალური ვიზიტი სერბეთში, რომლის ფარგლებში იმართება მაღალი დონის შეხვედრები როგორც სერბეთის პრეზიდენტთან, ასევე პრემიერ-მინისტრთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან. ვიზიტი ერთმნიშვნელოვნად მიმართულია ქვეყნების შორის არსებული ურთიერთობების გაღრმავებაზე სხვადასხვა მიმართულებით და დარწმუნებული ვარ, ეს ვიზიტი ხელს შეუწყობს ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაძლიერებას, არა მხოლოდ პოლიტიკური მიმართულებით, არამედ ეკონომიკური მიმართულებით, კულტურის მიმართულებით და რა თქმა უნდა, ასევე ხელს შეუწყობს ხალხთა შორის ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას. როგორც ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა, ვიზიტმა ხელი უნდა შეუწყოს ურთიერთობების გაღრმავებას სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ეკონომიკურ ნაწილში. ვიზიტი კიდევ უფრო საინტერესოა იმ ფონზე, როდესაც საქმე ეხება ორ ქვეყანას, რომელსაც გაცხადებული აქვს ევროკავშირში ინტეგრაცია და დგანან ქვეყნები ასევე ტერიტორიული მთლიანობის საკითხის გამოწვევის წინაშე. ვიზიტის შესახებ უფრო მეტს ჩვენ მაყურებელს ხვალ მოვუყვებით. მადლობა, თათია ტაბეშაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ბელგრადიდან.